დილა მშვიდობის ძვირფასებო, როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ? მოკლედ. ჩვენი წყალი ჩავრთოთ. წუხელ. გავაკეთე კომპოტები. მოცვი, ეს ორი მოცვია. დედიკო, ვადუღებ ჩაის. მერე ქალაქიდან რომ მოვალ, ხინკალს გაგიკეთებთ, პიურე მზად მაქვს. ესეც მოცვი. ოღონდ ეხა რა შევენხვამ, ესეც მოცვი. რა არის? ვინტიადორი სად არის? მოუძებნე და დედა, სად წავიდა? 11 ბოთლი გამომივიდა. გოდე მოუძებნეთ დე, ესეც მოცვი. ანუ ასეთში მქონდა ორში და ამაში გადმოვიტანე მერე, იმიტომ რომ ამის ხუფი გადადიოდა. აი ასეთი. აი ასეთი ხუფი გადადიოდა და სამი ცალი ტყუილად იმას ვქენი, არ გამოვიდა. ბალი ბევრი არ გამოვიდა, მაგრამ რაც არის, მოუძებნე დე. გოდე მოაძებნინეთ, სადმე იქნება მდივნის უკან ან კრესლოს უკან. ესეც საქმეა, მოკლედ ცოტ-ცოტათი რომ ვამატებ ერთმანეთს. ოთხი გამოსულა ბალი და დანარჩენი მოცვი. მუხას მოცვი უყვარს. ხო და ასე რომ ძალიან კარგი. 16 მარწყვი მაქვს და მოკლედ უთხარ იანიკო და იდას რატო არ მოგავს მეთქი მოცვი. კი არა და მარწყვი. ხუფავდი მეთქი. ხო. მოუძებნე? ო ისეა. არ მოძებნა. კაი დედა მოუძებნე რა არის? კარგად მეოთხე ვენტილატორა. მერე გუშინ იმდენი რამე ესენი გავრეცხე. ეხა ლიკა მირეკავ და თათია ხოსახში ხარო, კი მეთქი. შეიკი მომაქვსო. არა, 11. შეიკი მომაქვსო და დავხვდიო. დედა, სად ქონდა ვის მოაქვს შეიკი? ლიკას. დედიკო, მოძებნე, აბა სად დადე? ვინ? კაცს ეგონება რომ უტყან გაანებე თავი, გვერთობი. მოკლედ მე ქალაქში ვარ, მერე წასასვლელი. მე აქ ვრჩები? მაგრამ მე აქ ვრჩები? რანაირი პურის ჭამა იცით დედიო. უყურე, კარებიდან უნდა დამალეწა თავზე. იმან. მოკლედ, წუხელ, რა ვჭამე დედა მე? პიურე და კიტრი. პიურე და კიტრი მეც. ღამე, სადღაც პირველისკენ იქნებოდა. მართლა. ამიტომ შეწეული არ მაქვს და არაფერი ისე, ასე ვარ. ჯერჯერობით უჭმელზე და ვარ 56 და 800. კლება მაქვს სულ ცოტა. 57 და 600 ვიყავი. 800 გრამი, ხო? ხო. ეს არაფერი არ არის, იმიტომ რომ მთელი დღე იმაზე ვიყავი და მერე ღამე კვებამ რომ მომიწია, მაგრამ ეგ ყველაფერი ამ ერთ დღეში ვერ შეიმჩნეოდა დაკლება, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცებს შესაქმნი, ხო ყველაფერს ვერ იტყვი, ხო? აქედან გამომდინარე, ხვალ გამოჩნდება თუ დღეს არ ჩავრცეცხლე და თუ დღეს არ დავრცხე კვების მხრივ ვგულისხმობ, მშრალია, მაგრამ მაინც გავაკეთოთ.. ქალაქში უნდა წავიდე, გუშინ რო ვიყავი. სხვებს ვერ მივეცი ფული. ანუ რო ვიღებ რაღაცეებს თვიდან თვემდე. ვერ მივეცი სხვებს. ვერ მივედი იქამდე და დღეს წავალ. რიკა რომ მოვა, მერე წავალ. ცოტა ხნის. ყავაც არ დამილევია ჯერ, ყავაც კი არ დამილევია შაქრიანი. უშაქრო დავლიე, უბრალოდ მარტო პიურე და კიტრი შევჭამე ღამე, ერთი კიტრი და იმასთან ამდენი პიურეც მოვიდა, ბევრი არა. გონე! ყველი გინდა დედიკო, თუ პავიდლო, თუ კარაქი. დაჩაც მოვიტანე. აი, არ ჩანს. დაურეკე ერთი მამა შენს. სად ხარო? ჩემა დამთუმა გამოგიგზავნიო რაღაცეებს და რაღაცეებს რაც ვერ ესმენ მე. რა დედა? ხო დედა, აივანზე დადე, კარგი? მოფლიანი რო აქვთ ხოლმე ამათ იმაში ხელი. დედიკო, მე რა დავა ეხლა მუშაობს. აუ მომკლავს რა ეს კაცი. კაი, ჯერ მე მაინც არ მივდივარ, მაგრამ ზედა ყველს გააფუჭებს იქი. მე არ ვიტოვებ, მეტი არ არის. სად ქონდა დედა, სად? არ ვიცი. არ იცი და ეგერ. მე მეტის მყიდველი არ ვარ. ისიც მამამისს რო არ უნახია, ისე დაუდექი იქ და ისე გადაფახდე მე. მოლარე კვდებოდა სიცილით, რომ არა ჩვენ მამიკოს ისე დადე მეთქი დედიკო, ამას ვეუბნებოდი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, ჰექვსი, ოთხი. ხუთი რა, ოსე. მეკორე. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, ოთხი, ექვსი, შვიდი, ოთხი. დაითვალე კარგად. უყურე, აი ისე არა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, 10, 11. რამდენი გამოვიდა? ერთი. რამდენი ვთქვით ბოლოს? 11, ოღონდ აქ არ აიწიო კაბაზე უკან. ვიდეოს ვიღებ დედიკო. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. დედა! არასწორად იტყვი, რვა არ არის, მანდ არის 11. რვა. გადავსებული. ო. შოკოლი აქვს. კაი, დაანებე ეწა. ძვირფასებო, ხო? ვიღაცამ დამიწერა ის ჭიქა რომ მაქვს ფერებში, რამდენად იყიდეო?. ის იყო მთლიანი, ანუ 6 ცალი სხვადასხვა ფერში. მარტო ის ერთი არ მიყიდია. ხო და? 1 2 3. ყველა რო დამიმტვრიეს, მაგიტომაც მე შემრჩა ის, მე მგონი ერთი თუ ორი მაქვს. ერთი ლურჯი მაქვს და მეორე სტაფილოსფერი. დანარჩენი გაისტუმრეს. ხო, ერთი ვაჩუქე მეგობარს, იმიტომ რომ ეს მეგემრიელებოდაო და გამიტყდაო ყველაო მეო და ერთი ვაჩუქე. მაგრამ ყავის ჭიქები ეხლა მეორე რომ მაქვს ის თეთრები. აი ესენი ყველას ედიდება ჩემთან, დიდი არისო ყავისთვის და იმდენივე ჩადის, სულ ოდნავ მეტი, ერთი ორი კოვზით ალბათ, ორი სუფრის კოვზი. ხო და მინდა რომ კიდე მერე ვიყიდო რამე ყავის ჭიქა მსგავსი. მე მაქვს ნალექიანი კიდე, მაგრამ ეს ძალიან პატარაა. ის ეპატარავებათ, ეს ედიდებათ. ხო და მეტი არა მაქვს ეხა. ეს ორი მაქვს მარტო ის. ეგერ კი გეუბნებით, რომ ყველა დამიმტვრა. 50 ლარად მომცა მაშინ იმ ქალმა ის მე ნისიად. მაკულიდეიდან ვიღებდი მაშინ. ხო და 50 ლარად მომცა. ეხა მომეწონა ერთი რაღაც Facebook-ზე გავაზიარე, მაგრამ ძვირი არ ღირს. აქ უფრო ძვირია ისინი. 39 ლარი ეწერა იქ, მაგრამ მოტანა 10 ლარი მაინც დაჯდება, ამიტომ 50 ლარი კი გამოვიდა ეგეც და. ეს ძალიან მაგარია. ძალიან მომეწონა, ოთხკუთხედი ქეშები აქვს ესე ამოწეული. ძალიან მაგარი იყო. ვიც ჩაიწიე დედიკო, ვიდეოში არ გამოჩნდეს, დამიბლოკავს. ტუალეტში გვაქვს შუქი იმაზე. თავისით რო ინთება. რო შეხვალ აინთება, რო გამოხვალ ჩაქრება. როგორც აი კიბეებზე რო აქვთ, თავისით რო ინთება, მე მგონი ისეთია ჩვენიც. მუხანი ძახო და აბანოში დავაყენებო, არა მეთქი უთხარი აბანოში შუქი რო ჩაუქრეს. ბავშვებს რო უბანან რაღაცა უნდა გამოძრავდე უცებ. იქაც ქრება რომ დაანახებ თავს და იმოძრავებ, უცებ აინთება. სულ გრჩებოდა შუქი და მაგიტომაც არის, რომ ეს დააყენა, რომ გამოხვალთო არ დაგრჩებათო შუქი. და სხვათა შორის იძახის ეხა ჩაუწიეთ ბიჭო, რა არის? ხედავთ რომ ვიდეოს ვიღებ. ესე იგი სულ მე მგონი სპეციალურად მიკეთებენ. მართლა. მერე ჩემ ვიდეოებს მე რო უყურებ, არც ერთი არ მომწონს. ბავშვებს გეფიცებით დავიღალე, სულ ვჩხუბობ, ესე გამოდის. არანაირად ხელს არ შეგიწყობენ. გეგა! მოდი. გოდე! მოდი. არ გამოჩნდე ტრუსით აქეთ. იჯექი იქ არ ჩანხ. ძეძა. შენ რიანი მინდაო თქვი? ყველი? ხო. კარგი. ამოიღე ის წითელი კონტეინერი მაშინ. სად ხარ? მე მგონი აქ ჩავ. იმიტომ რომ მაცივარში ადგილი არ მქონდა. ფაფა უნდა ჩამედო. მერე ლობიო, მერე წუხელ ღამე პირველ საათზე რომ იმას გააკეთებ პიურეს. ხო დედი? გოდე შორტები იგენ გამოვტარე დედი, ხო დედი? არ ვიცი მისი შორტები. მისი შორტები როგორ უნდა ვიცოდე? აგერ დევს ყველი. აგერ ეს შენი. ეს ადას. ეს გეგას მოვალ და მოგცემ. მოვალ დედიკო. Big spoon. დაგიჭრა მაკველი? ვაიმე, აი ეს რა არის დედიკო, თვალწინ კიდევ ბიჭო, ტყუილად ხო იყურები მითხარ? აი, ტყუილად ხო იყურები, დე? არ ვიცი. გაყავი. არა. მოდი დედიკო. ჩაი გაიე? აბა რა გინდა? ქალაქიდან რომ მოვალ გავაკეთებ დე. დედიკო, მე არ მოვდივარ, ხო? არა დე, არა მე. მამიკომ იაფად ტემუდან გამოუწერო. ანუ არ მიდიხარ? მე მივდივარ, რომ ბალები უნდა მივცე დე. ა. და მამიკომ ტემუდან გამოუწერო იაფადო და ეხა ბასანოჩქები აქვთო და იმით წავიდნენ. დედიკო, ეს ჩავიცვა? ამ თუ იწვიმა ეგერ რაც გაქვს იმას ჩაიცვე და დედიკო, ეს ჩავიცვა? მოდი ჩემო. მოდი. სიმჭიჭე ჭუკი დედა ისი. როგორ უყვარხარ დედიკოს დე? ჩემი ფუცკუტურა დე. ესე იგი უჩემოდ არ დაიძინებს არაფრის დიდებით, ადიალას წამოიღებს და აქეთ დამიჯდება თუ აქეთ რამეს ვაკეთებ. რო ვრეცხავ და რაღაცა, ერთხელ ვუთხქარი თუ გინდათ რომ ადრე დავიძინო, მაშინ აბა მიდით და გარეცხეთ და ადრე დავწევ მეთქი და უნდოდათ გაკეთება, მაგრამ არ მიუშვი როგორ გავაკეთებინებდი. გავაკეთებ, გავრეცხავ ხო ვითომ. წამოიდგენე. ესენი და რო გაგირეცხავენ იმას. მოკლედ პიურე მაქვს, კვერცხიც არის. ხო დაიცა ეს აქ არ ჩაეტია, ამ ქვავს დავიტან ზემოთ. ამას ქვემოთ, აი ასე. უფ. აი ლუკას დაველოდები, ყავა ადექდება და გავსკოჩე ის. ირწი რო ქონდა, რო ცვიოდა. ეს ფაფა აქ დამრჩა მთელი ღამე. ხო და აწი ვარგებს. ხო დედიკო? ჩქელია? კაი, მე ნალექიანს გავამზადებ. ლიკამ დამხვდიოდა, ალბათ ეხა მოვათორებ. არ მეტყოდა. ესე არ დამირეკავდა. უცებ რო არ მოდიოდეს. ხო 12 ახლა დასრულდა. თან. ძალიან წარე იყო გუშინდელი ბევრის ჩაყრა მომიწია. რატომ ჩავყარე არ ვიცი. ამ წელს ესენი, ის ძველებური ისინი. დედიკო. ხო დედიკო. მოდის მივდივართ ცეკვაზე. ცეკვა დღეს არა, დღეს კვირაა დე. ხვალ. ხვალ დედი 6 საათს. მამ კიდევ ორშაბათს 6-ზე. ორშაბათია ხვალ. დღეს კვირაა, ხვალ ორშაბათია. დღეს კი არა და იმდრეს მერე მუხრანიც მოვა ადასთან ერთად იქ ქობულეთში და მერე აქეთ, ფუი არ მოვადუღებ ჯერ. აქეთ მერე იმას გამოვყვები. მე და გოდე. გეგა. ადას რო შევიყვან, მერე მაინც ყველას ერთად მოგვიწევს სიარული და ეგ არის. მე ამათ ვაცმევ გეგას, გოდეს. დაჟე წარმოიდგინეთ, ხო გითხარით, ქამარიც ვისწავლე, მეთქი არასდროს არ გამიკეთებია და ჩემით ისე კარგად გამომივიდა. კითხე დედიკო, ქამარი დაგეშალა? მუმიასავით დადიოდა. მუმია ხო იცით აი ეს ვერ ინძრეოდა. იმდენად მაგრად გავუკეთე ეს, ერთი არც ზემოთ წასულა, არც ქვემოთ ჩამოსულა, კი იჯდა, მაგრამ მაინც. არ მეგონა რომ ესე გამომივიდოდა. იმიტომ რომ მოკლედ იმიტომ. ესე მიხარია. კიდევ დამრჩა რამდენი გავაჩუქე პამიდრის საწებლები და იმის გარდა კიდე დამრჩა ძვირფასებო 18 ლიტრი ეხლა. კომპოტები არა ხო იცით ყველა დავსვი, იმიტომ რომ შარშანწინდელებიც მქონდა და ამიტომ არ მიყვარს ის ერთ წელზე მეტხანს არ მიყვარს გაჩერება ქილებში თუ რამე მაქვს. ყურძნის წვენი მაქვს, რომელიც არ გამომიყენებია, მე მგონი ორი წლისაა, ის იმათაც დავსვი, გადავასხა. ჩემი დამი გეკავს ერთი წუთი. მოკლედ მოვადუღე ყავა, ჩემთვის პირველი. იკა ბოლოსთვის ვიტოვებ, ხო იცი? ხო, გუშინ შევედი უთუზე, ვიწრიალე აქ. გააკეთე? არ შევიდა ხო? შევიდა? ხო გითხარი ალბათ რომ უნდა მეთქი. შევიდა, მერე სინათლის დაყენებაზე ამდენიც დავაყენე, იმდენი ვიწვალე, გუშინ არ დააყენა. ეს პატარა ორი უნდა უყურე? კაი. იმ ჩაის კოვზის ნახევარი კოვზი. და იმაზე სტუდიოზე არის ვიდეოები, მაგრამ აქეთ ჯერ არ არის ჩაწესული ეთქო. ხო და უნდა დრო, იმიტომ რომ შლიდი ყველაფერს და რას შლიდი? ო, მაგრამ იმაზე ხო ეყენა 22 დღეში წაიშლებაო. შენ არ შლიდი, მაგრამ რაღაცამ ხო გამოიწვია. მაგას ვიძახ. მოდი არ წაიშლება. არ წაიშლება ის უკვე. Yeah, you make two. მოკლედ ძვირფასებო დღესაც გვაქვს შეიკი. ლიკამ მოიტანა. აბა ეხა ამას გავსინჯავთ და მერე ფერების მიხედვით. ხო, ეხა თეფშები ტყუილა გამოვიტანე გუშინაც ისევ იქეთ შევდე. ხო და მოკლედ ეხა ეს ჭიქები გამოვიტანე ამაზე დავისხამთ ეს ნიტამ თუ გოდერძიმ რომელიღაცამ გახსნა. გოდერძიმ. ესენი აქ რიგში გვიდგანან ხედავ, დაიცა ჯერ იქამდე მიაღწიოს ჩემმა და დაიცა. იმდენი არა შენ, პატარა გოდერძს, კაი, არ უნდა დგო ამდენი. არ უნდა ამდენი. წაუღე! აა დამოვიწყდე. იკა ეს ფოთლები გინდა? რაც მინდა. რა ვიცი. დედიკა! აი ბურთულებ! იმიტომ რომ მეც არ შავ. დედიკა, აი ბურთულებ! მოკლედ, ძვირფასებო თქვენ გაგიმარჯოთ ყველას, ჩვენს მაყურებლებს და კეთილის მსურველებს. საფრთხეები დიდად არ მიხერხება, მაგრამ დედიკა, დედიკა, მე გაგიმარჯვებთ. ის მარშმელოუ და გუშინ ვფიქრობდი მერე ერთი არ გამახსენდა მეთქი, ესე რომ მექვა. აი, აი, იმის გემო აქ რაღაცა უცხო. დედიკო! გემო აქ ხო? დედიკო, მომწრო. ხავის გემო აქვს. არა, ლიმონია თუ რაღაცა. დედიკო! დედიკო! კაია. დედიკო! ძალიან კაი თვალ მოიტანა ეს და ის მარშმელოები და ბურთულები შოკოლადი და კარგია, შოკოლადით კარაქი. აა, კაი დედა. მოკლედ ესე ჩემო კარგებო. კაია, არა ეს ყველა კაი იქნება, ძალიან კაი თუ არ მოგეწონა. ამბავს ხომ მოვკლავ ყველაფერზე პუ-პუს რო იძახის. მოკლედ ესე მუხრანი იყო, ლავაში წამო, მე რო არ კითხოს ისე არ მოიტანს არაფერს, მოიტანოს კაცო. რათ უნდა კითხვა? მოდი თათიას უნდა გიმარჯვოს. ამინ, ამინ, კარგად ვიყოთ, ჯანმრთელად ვიყოთ მტრების ჯინაზე. რისი გემო აქ ვერ გამოგივარდა? არ ვიცი, თითქოს მოხიტოსაც წააგავს, პიტნა ხო არა? ხო, მოხიტოს წააგავს. მოხიტოს წააგავს. მე მგონი პიტნა აქვს ცოტა. Wait. Okay, I got an idea. და მოქაფი მოწონ ქუჩი. მარტო ქაფია ჩემი. მაგრამ ეს ცხელია. შენსაც შაქარი აქვს, ჩემსას არა აქვს. რა გინდა, მაინც იმდენი არ მაქვს დაკლება. კი ვკვდები, მაგრამ რად გინდა? You don't need that much marshmallow. 56 და 800 ვიყავი. 800 გრამის მეტი ვერ დავიგები. You need to add წუხელ ღამე მომინდა იმის ჭამა. პიურე და კიკლის. მაგრამ არაფერი ისეთი არ მიჭამია. იმან არ უნდა მომიმატოს, უბრალოდ რაღაცაშია საქმე. ვიცი ოღონდ უბრალოდ ეგ ყველაფერზე საუბრობს, რომ მე არ მინდა ვიღაცამ რამე თქვას. Take a bite. ისედაც იტყვიან, მაგრამ მაინც. Come on. ესეთი ამბები გვაქვს დღეს, გაცივდებოდეს ეს, მაგრამ ეხა ამასთან ეს ცხელი მერე მაგარი იქნება, ცუდი. ის დალიძე. Now I just have it on არა, ამას. some marshmallows. უხანი მე ხა მეც დღესაც არ დამიტოვეთო, ხო? Nope. Yes, okay. Guys. 53 ლარი დამჩენია მე Big boy. ქობულეთში? და გამოვიტანე რამდენი შემიძლია რომ გამოვიტანო მეთქი და 261. ოქროსი? 100 გამოვიტანო. თუ რა? ო. ამეღო რაში? რა გინდა კაცო მეტი? იმის მისაცემი ხო გაქვს ცალკე? კი. აბა ვსო. 90 ხოა? თუ 85? 85. ხო, ერთი ბავში 85. 85 არის და 100 გამოვიტან და დანარჩენი დარჩა. Wanna take a bite of this marshmallow? და ადამიანს ეს რო არ ქონდეს ხო მაგალითად ეხა მეც ყველა რომ მაქვს. და რამდენი მიდის წარმოიდგინეთ? ეს ეხა ლაპარაკს რომ მოყვა მაგიტო. 130 ლარი მარტო პროცენტი მიდის და არაფერს არ ვამატებ, იმიტომ რომ არ მრჩება. რომ რამე შევიტანო. მანამდე ესე სულ ცოტა რომ მქონდა გამოტანილი და რაღაც 50 მაგალითად სადაც 7 მქონდა გადასახდელი, 50 შემქონდა. მაგრამ მქონდა ორი მქონდა დალობარდებული. პლუს 130 ამის, 200 ერთი სკალით რომ მქონდა იმის. ტელეფონის 100, უხას რო აქვს. 60 იმის. კიდე ამ ორის ზედა ძალიან ბევრია მოკლედ რა, არც მინდა საერთოდ და მერე კიდე, აი გეტყვით ეხა სიმართლეს, რომ აი რა კარგია რომ შენი გაქვს და ასე შემდეგ, მაგრამ მე კიდე ვერ ვგრძნობ. მართლა ბავშვებს გეფიცები, რომ ეს არის ჩემი, იმიტომ რომ იმდენად მაქვს აქ დაბძიმებული ყველაფერი. აი სანამ ბოლომდე არ მივალთ, მშვიდად ვერ ვარ და მომკალით ეხა. კი, ყველა ასე შვრება და რაღაცა, მაგრამ ეხლა ვხვდები, ალბათ ყველა ესე იქნება, ვისაც მაგალითად იპოთეკა აქვს, ან სესხით ყიდულობს, ან რაღაც. სესხი კიდე არაფერი, იმდენად, იმიტომ რომ სესხი სესხია მაინც. და იპოთეკა მაინც ეს ისევ ეს რო დევს, ვერ ვარ მე მშვიდად და მომკალით. არაფერს არ ვამეტებ, ვაჭარბებ, რამდენჯერ მithქვია. ვერ ვგრძნობ ჯერ ისე, რომ აი ჩემია და ასე და ისე. და გავაკეთო, ესე ვარ. Hey, now let me top it off. რო იყოს 10 წლიანი, უფრო მშვიდად ვიქნებოდი. 15-იანი? 15-იანია ჯანდაბა. სხვანაირად არ გამოვიდოდაო იმ გოგომ. იმედს ვერ გადაიხდები მე. ო, ნახე, სესხიანად და იმიანად ყველაფერი ერთიანად მეტი იქნებოდაო მერე, სადღაც 1500-მდე და იმდენი მარტო იმის ხელფასზე რო ხარ, არაფრით არ გამოვიდოდა, არაფრით. თან მადლობა ღმერთს, თუ მადლობა ღმერთს, ეხა ხო ხედავ ამათ. არც ის სიცხე, არც ის. არ თქვა მაგ. დედა, მადლობა ღმერთს. არ თქვა, თქო, არ უნდა თქვა საერთოდ მაგ. საშინლად არიან გაციებულები ეხა ჩემთან სახლში. ახველებენ, მაგრამ იხჯობიან ვუთხარი ბიჭოს, იყიდეთ ის ვაშლი, ორი ცალი იყიდე. ორ წარმოიდგინე, ჟურ დღაში ნახე დოს კი ჩემ ბაღანე. ესე იგი ორ დღეში მორჩნენ ჩემი შვილები, რა ვიცი, მეტი არაფერი არ მიმიცია. არც სიროფი მიყიდი, არც არაფერი. იმ მწვანე ვაშლის იმით გამოვიდნენ. მიხა კი არ ვიცი რა არის ეგეთი, მაგრამ მაგით გამოვიდნენ, რამდენს ვუთხარი აქ, მაგრამ არ ვიცი ვინმემ გააკეთა თუ არა. მაგრამ ძალიან მაგარია ხალხო, რა ვიცი მე ხახულის წვენს და რეებს არ ვასმევდი მეც, აგერ ამის ნათქვამზეც გინდ და გინდ ვიდეოშიც ხომ მიჩვენებია თაფლს ჩავასხამდი ხალხში და რო გამოიწვრებოდა. მაგრამ ეს რაღაცა კაი ჩანს მეთქი, თან დასალებადაც არ იქნება მეთქი, ცუდი. თან ვაშლი რომ ხაშურია. ო, კომპოტი დამალევინეო არ დამეუბნებოდა. და რა უნდა, ერთი სუფრის კოვზი. ვსო, ისე გემრიელად სვამდნენ. და არ და ვერ იძინებდა ღამე, მუხრანი გიждდებოდა რა ყოფილა, ვერც მანამდე გცოდნოდაო. ზოგს ისე ვერ იძინებდა და ისე იყო. მაგარია მას ტიტნარხი მგონი. კი, დასამევია. თავიდან არ იყო ეს, მაგრამ არა, გააჩნია როგორ და თორე როგორ არა, კაია. მე მიმაქვს წრუპ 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 წრუპით. ხო და ის ანუ ყველა წვეთი უნდა შევიგრძნო, ეგრე ვარ და არაყზე არა, არაყი ოღონდ ჩავიდეს და არაფერი არ მინდა. გემო მართლა ვერ იმავს ქენი რა არის. დედიკო უყურე. ერთი და ორი. აიღე და ნაგავში ჩააგდე მე. არა. მუხრან მორწვეთ იქინ მოსკიდ. დეგა უყურე ამას. დეგა გასიჯე. მაიკა უკვე ღმა. დეგა გასიჯე. არა დედა არ მინდა. მოდი მოდი, მოდი. არა, დედიკო მე გავსუქდები, თორე შენ თავს ვიცი, ამას ავიღებ, კაი? ჰა. კაია. მეტანი და მე მეფიცებ არ. მიდი ჭამე. მე რატომ მომიტანე? კაი, მთებზე დადე თუ არ გინდა. აუ რა და რა ფერი დო იქი დო ერთი იყო შენ რომ მოიტანე ის ფერი მეორე იყო ეს ფერი და კიდე რა ფერი იყო? ჯიბეში იყავი? ხო. და ჩემი რა მომერა? და ის რა ქვია? სოფი. ო, ხო გითხარი მე? ექვსი და რა ექვსი მითხარი შემდეგ კიდე გამიკვირდა მე რა უნდა. ექვსამდე გითხარი ზუსტი თანხა არ მახსოვდა და მოტყვებას ის მერჩივნა და მეც ვიყიდე გუშინ. დამავიწყდა მე მქონდა მაგრამ კიდე ვიყიდე იმიტომ რომ სულ მაგას ხო ვერ იყიდი. მეც მაგიტო მქონდა ეგერ ორი მიდევს ეგ. ორი მაქვს და მუხრანი არ იქნება მერე და ისე დროს გამომელება მეთქვი რომ ვერ წავალ და. მე სულ ვარდისფერს ვყიდულობ, ვარდისფერი მწვანე ვიყიდე ახლა ბანკის გეს აქვს სულ. ისიც მქონდა, კაი იყო. მაგრამ ვარდისფერი უფრო სხვა. ოღონდ უფრო დიდი ვიყიდე მე წინათ ის იქ არ მიყიდია იქით ვიყიდე იმას. დედა. ნახე, ისევ გამოიტანა. სიკა რატოსა? ბურთი. ხო და მოკლედ ესე ჩემო ძვირფასებო, წავედით ეხა ჩვენ და გემშვიდობებით. ამას დავლევ მე, მაგრამ მე ცივი მიყვარს. ხო და ანდა ესე ვსვამ, თეფშით ხო იცით? მასწავლა ჩემმა მეგობარმა გოგომ. ლიკა მეჩხუბება სულ. ეს რა ისწავლეო ერთი? მაგრამ ვერ ვსვამ ცხელს და რა გავაკეთო, ეს ცივი უფრო მიყვარს. მერე გააციე და ის რა. იქ ხო რამდენჯერ მიჩვენებია ვიდეოში, იქ შევუშვერ წყალში. იქ რას იზამ? გავაც. რო წახვალ ყავას რო და. ასე დაიკავებ ასე. ძალიან დუღარეს არ ჩავასხა მე. ოხ, რას ქვია ძალიან აბა, სად გაქვს? მე როგორიც მიყვარს ისეც წავიღებ. სადა გაქვს ის? მე აწი ვიზრუნებ ჩემს თავზე და ჩემზე კარგი ვით უნდა იმაზე. მომისმენ ის გაქვს რა? დავაი ყველა აწი არავისი არაფერი არ მაინტერესებს. ის გაქვს მეთქი შენ გეუბნები. ის თერმოსი. თერმოსი გაქვს? ხო. იმით წავიღე. აი, ერთი, ორი. შენც ეს სანჯი ესეთი. ლიკა! რამდენიანია არ ვიცი, მაგრამ აი ეს გავუვარდი. რა გინდა, ვინ აქვს სახლში? არ იყო სახლში? იზი იყო. მოდი ბიჭო და მოგაწრუპებ ესა და შეგხვდა. დე წავედი. სტადიონისკენ. სტადიონისკენ. წავედი. მაგარია, უცებ უნდა ვარ. წავედი. ჰე, წავედი. აი, იყავი რა. რატო არ მოგეწონა? ჩვეულებრივი სოკია უღლეს. სოკიანი ვიდრე ალკოჰოლურია და. აი ხალხო სოფლის ნობათი. უფ, მწვანილი. ყველაზე მეტად ეს მიხარია ხალხო. განგან იცი რა ყოშკა, მაგრამ კონჯამინ მაქუ. დედა რამდენია? უყურე. სულ მგონი რამხელაა და ის ორი ტყინდია მე მგონი. ასე მათი კურკუს ქვიშა ვამაჯინინე. ხო. ორი ჭყინტია და ერთი რამხელა სულგუნია. მურდას ეფენა.. მუღურე და. შევერდი ვიზუ. მე არა მინდა. ამ ისიც შევიდა გუშინ აი ჩავეწერა ჩავეწერა. ნახეთ პროსტა ეს მინდოდა. შენ ვერ გამოხვალ, ვერ საიდან თორე ის შევიდოდა. რა მხელა. ო, კაია, სუნი უყურე. მეც იქ მაჭამე სუნი რა უსუნე შენ და მე შენ ეგ ერროდეს ის შეჭამე, ეს ჩემია. მომეცი და ის და ჩემია. ეს მარტო ჩემია. აქ რძე მაქვს ძვირფასებო 4-5 ლიტრ ნახევარი. შევდო ესენი ერთი წამი. ჩაედია. აი, დავეწე აზი ყველაფერი. გადი შენი ახლა რატო გინდა რომ აქ? კაი, მერე მოსულზე ის მაქვს გასაკეთებელი. საჭმელი რა გაქვს? პიურე მაქვს, ლობიო მაქვს კაცო. აი დროზე. პიტრი პომიდორი მაქვს. დროზე მერე რომ მოვდიოდი ხო იცოდი? უყურე გესმით ხალხო ეს? არა, არ იცოდი რომ მოვდიოდი? მინდა მთლიანი ქვაბი ფაფა გაჭამო კიდე. აუ, ფაფა ჭამე და თუ მინდა ის ჭამე, მე მომეცი აქეთ ლობიო ყუდი. გავმზადო ერთ წამ ხალხო ეს თორე.